Când vă dați acest pat de întâlnirea, e unic să dați cu aia. Aia, da. Diana, ce e? Ira Diana. მოგეხსენებათ ხარ რიკოცე მიმდინარეობს გრანდიოზული სამუშაოები საერთოდ ეს იქნება ხარისხობრივად ახალი ქვეყანა როდესაც აღმოსავლეთ დასავლეთის საჩქაროსნული მაგისტრალი დასრულდება რიკოცა აქვს ახლა უნიშნავასი ეტაპი ამ საჩქაროსნული მაგისტრალის შემდგომი განვითარებისთვის ეს გვირაბი არის იქნება დაახლოებით პარალელური ყოველთვის ცნობილი ჩვენი რიკოცის გვირაბის იქნება 1800 მეტრი ეს დასრულდება 22 წლის მეორე ნახევარში, საერთოდ დასრულდება პირველი ეტაპი ამერიკოთის მონაკვეთის და იქნება სხვათა შორის ყველაზე დიდი გვირაბი, სანამ ქვეშეთ კოპს დავასრულებთ. და ქვეშეთ კოპი მოგეხსენებათ, რომ იქნება 9 კილომეტრზე უფრო მეტი. Ну, არც ერთი დღით ინფრასტრუქტურული პროექტებზე მუშაობა პანდემიის პირობებში, გლობალური ეკონომიკური კრიზისის პირობებში არ გაჩერებულა და არ გაჩერდება. აქ მაგალითად, აი ამ ეტაპზე, მხოლოდ და მხოლოდ ამ მონაკვეთზე დასაქმებულია სულ 2700 ადამიანი, რომლისგანაც 2000 არის საქართველოს მოქალაქე. ამას ჩვენთვის დღეს განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს ეკონომიკური გლობალური კრიზისის პირობებში თითოეულ სამუშაო ადგილს შენარჩუნებას და არც ერთ შემთხვევაში, არც ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი არ გაჩერდება. არანაირი ხშირად საუბრობთ ხოლმე, აი ეკონომიკა გაჩერებული არა ბატონო, ეკონომიკა გაჩერებული არ არის. ეკონომიკის ზოგიერთი სამწუხარო ზოგიერთი დარგებია გაჩერებული და ეს იძულებით ხდება რამეთუ ჩვენს გლობალური ეკონომიკის ნაწილი. უაღრესად მნიშვნელოვანია მოგეხსენებათ, რომ დღეს ჩვენმა ბავშვებმა დაიწყეს კლასებში განათლების მიღება. სკოლაში სიარული დაიწყეს. მე დღეს გახვდით ზემო საქარაში, სოფელში, ზესტაფონის რაიონში, სადაც დასრულდა ახალი სკოლის მშენებლობა და წელს მივიდნენ ბავშვები კვირაცკოლის სამწუხაროდ, პირველად აი ამ ახალ აშენებულ სკოლაში. სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო მათაც ჰქონდათ წყვეტა სოფელში, თუმცა დღეს უკვე კლასში დაიწყეს სწავლა და ეს ხო უაღრესად შთამბეჭდავი. მე მინდა ყველას უთხრა, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რას ნიშნავს ის შეზღუდვები, რომელიც დღეს საქართველოსში სამწუხაროდ ზოგიერთ ქალაქში გვიწევს. ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს ეს თითოეული ჩვენი ოჯახისთვის, რას ნიშნავს ბიზნესისთვის, თითოეული იმ კომპანიისთვის, რომელიც დახურულია. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ობიექტურად ბალანსის დაცვით ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობას გაუბრუნდეთ, მაგრამ ეკონომიკაც ნელ-ნელა გავხსნათ. ყველანი კარგად ხედავთ, რომ ვირუსის გავრცელების თვალსაზრისით შედეგები საკმაოდ კარგი გვაქვს და ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სრულად მართავთ დღეს ამ ვირუსს. გარდა ამისა, ასევე იმერეთში დღეს სკოლასთან ერთად მოგეხსენებათ, რომ უაღრესად მნიშვნელოვანია ტურიზმი და ეკონომიკის გამოცოცხლება და ნახეთ, ვესტუმრეთ, ვიყავით პროფესორად დასრულების ეტაპზე მყოფ სასტუმროში. პრომეთეს მღვიმის აი ინფრასტრუქტურას პირდაპირ უერთდება ეს პროექტი. უაღრესად შთამბეჭდავი იყო ეს ყველაფერი და ეს პროექტიც, ეს სასტუმროც გაიხსნება და ეს ინფრასტრუქტურა, ტურისტული ინფრასტრუქტურა გაიხსნება მაისში. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანაში ამ დროისთვის უკვე პირველი ტურისტები გამოჩნდნენ. პანდემიის მიუხედავად ძალიან აქტიურად მიმდინარეობს რიკოცის მონაკვეთის მშენებლობა. შეგახსენებთ, რომ არის 52 კილომეტრიანი ძალიან მნიშვნელოვანი მაგისტრალი, რომელიც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს, გაანახევრებს მგზავრობის დროს და ძალიან შეცვლის ზოგადად იმ უსაფრთხოების და სიჩქარეების სტანდარტს, რომელიც დღეს ჩვენ საქართველოში გვაქვს. ჩვენ ჩაროსნული მაგისტრალების თვალსაზრისით 2021 წელს დაახლოებით 40%-ით მეტი დაფინანსება გვაქვს გათვალისწინებული და სწორედ აი ესეთი გაზრდილი დაფინანსება მოხმარდება ასეთი ტიპის გვირაბების მშენებლობას, ხიდების მშენებლობას. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური პროექტი, რომელიც თანამედროვე ისტორიაში მიმდინარეობს. 96 გვირაბი და 53 ხიდი და 96 გვირაბი შენდება და ამ კონსტრუქციების ნახევარზე მეტი უკვე მიმდინარეობს. ანუ 6 გვირაბი არის უკვე პრაქტიკულად გაჭრილი. ეს გვირაბი, სადაც ჩვენ ახლა ვდგავართ, არის ყველაზე გრძელი გვირაბი, რომელიც მანამდე სანამ ქვეშეთი კოპი აშენდება, გვექნება საქართველოში. არის რიკოთის პარალელური გვირაბი, რომელიც უზრუნველყოფს სწორედ აი ამ ოთხზოლიან მოძრაობას. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია არამხოლოდ ამ მონაკვეთების სწრაფი და ხარისხიანი დასრულება, ასევე მნიშვნელოვანი იყო ყოველთვის იმ დასაქმების შესაძლებლობა, ჩვენი თანამოქალაქეების დასაქმების შესაძლებლობა, რომელიც მათ ასეთი დიდი პროექტების დროს ეძლევათ და აქ ამ მხოლოდ რიკოცის მშენებლობაზე დღეს მდგომარეობით 2000-მდე საქართველოს მოქალაქეა დასაქმებული, რაც ასევე დამერწმუნებით, რომ მათი მუდმივი შემოსავლის გაზრდის კვალიფიკაციის ამაღლების წყაროა.
მთლიანობაში ასევე, როგორც იცით, ძალიან წარმატებული 2020 წელი ჰქონდა გზების და ჩარისმული გზების მშენებლობის თვალსაზრისით. 70 კილომეტრი გზის ექსპლუატაციაში შეყვანა გამოგვივიდა 2020 წელს, რაც გამორჩეული შედეგია და ასევე მთლიანად ინფრასტრუქტურის განვითარებაში ჩვენ 2020 წელს რეკორდული მაჩვენებელი ჰქონდა, ეს იყო 2 მილიარდ 200 მილიონი ლარის ღირებულების ინვესტიცია ინფრასტრუქტურაში, რომელიც COVID-ით გამოწვეული შეზღუდვების მიუხედავად ისტორიული მაქსიმუმია ჩვენი ზოგადად სამინისტროს არსებობის ისტორიაში.